პოზიცია ჩვენება ეს Facebook-ზე. ხო? მე თუ იცოდნენ ეხლა რა ჭირდა. აი მე მახსოვს რა, ხედავ არ იყო რა გასული. არა რაც. მე გახსოვს ირიმ არ გეწერება? ბიჭო, არა, მე მახსოვს რა ჰოლანდია, ხოლო გერმანია. სერიოზულად? რა. არა ძალიან არა იშვიათია გერმანია, რა შეიძლება არა. ო, რა გაჩედა. გერმანია ძალიან მაგარი გაღერებულია. პროსტა არ უნდა. რა გევასება გერმანელი ის თამაშის რა მევასება? რა მევასება და როცა არ ელოდებიან რომ ბედის ბოლომდე ვინ არ უმართლებს ბიჭო? სამჯერ არიან მსოფლიო ჩემპიონები და ევროპის როდის მე? იმის მერე რამდენჯერ ფინალში გავიდეთ, ნახევარფინალში და ვერა. ესპანეთსა და ჩემის მაგაცია 30 გერმანიის გერმანიის და იგი ფინალში არა, მერე 86 ინგლისს მოუგეს. თამაში სასწავში და აი ბიჭო ხო მესმის რა რომ შეიძლება რაღაცა პოტენციალს ხედავდე. კაროჩე ფიზიკური მონაცემებით არ გამოირჩევა. აი რო თქვა რომ თავი კანი ჩაუდგას ამე არ გამოირჩევა. სისწრაფით არ გამოირჩევა. ტექნიკით არ გამოირჩევა. დარტყმით მაგრამ ეგ არის. აუ რა მოსყოლია. იმას უგეს ნუ პრი-პრია. არ იყო ძალიან. არ იყო. რაც გახსნილი თამაშია. არა არა ის ე. აუ რა შეგე რა მორიგო. რა გოლი გაუტანე მე? ბიჭო. 5-4. ითამაშე.